მალე კორონავირუსის საწინააღმდეგო აცრა შესაძლოა საყოველთაო გახდეს. ამის შესახებ ინფექციური საავადმყოფოს დირექტორმა თენგიზ ცერცვაძემ განაცხადა. მისივე თქმით, იმ შემთხვევაში თუ მოსახლეობის უმრავლესობა ფაიზერის ვაქცინას აირჩევს, იგი სწრაფად ამოიწურება და დანარჩენები მაინც იძულებულები გახდებიან ასტრაზენეკას ან ჩინური ვაქცინით აიცრან. აპირებენ თუ არა გურჯაანელები კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინაციას. მარტივი შემთხვევით შერჩევის პრინციპით გამოკითხვა ჩავატარეთ. აცრას გავუკეთებ აუცილებლად, იმიტომ რომ ბავშვებთან აქვს შეხება სკოლაში, სპორტსკოლაში და მე საფრთხეს ვერ შევუქმნი ბავშვებს. ჯობია რომ გავიკეთო აუცილებლად. აი როცა მომიწევს კი არ ორი გოთაც მივარ და გავიკეთებ თუ საშუალება იქნება. ასტრაზენეკას უფრო. იმიტომ რომ ისეთვა ევროპის ქვეყნებმა კი შეჩერებული ქონდათ ორი კვირა თუ რაღაცა, მაგრამ ეხლა დაიწყო ესპანეთმა, საფრანგეთმა ისე რომ პრობლემა არ არის. იმი იმაზე უფრო ნაკლები ინფორმაცია მაქვს მე პირადად, თორე შეიძლება ისაჯობია, მაგრამ რა ვიცი, ასტრაზენეკას უფრო გავიკეთებდი. არ გავიკეთებ, იმიტომ რომ მე თვითონ ალერგიული ფონი მაქვს და რატო უნდა ვერ გავიკეთებ? პირადად ვარ რისკ ჯგუფში, იმიტომ რომ ვარ შაქრიანი დიაბეტიკი და თანაც სტენტიც მაქვს. ხო და მე ახლა პირადად მე ჩემი ორგანიზმისათვის უპრიანია რომ მე აუცილებლად ავიცრა. სოფლიოში როგორც ჩანს ახლა მოწინავე ქვეყნების გამოცდილებიდან გამომდინარე უფრო ფაიზერს ანიჭებენ უპირატესობას და მეც თუ ავიცერი მაშინ ფაიზერს ავიცრა. კორონავირუსის საწინააღმდეგო ნემს მე ვერ გავიკეთე, იმიტომ რომ ეშინია. ძალიან დიდი სურვილი მაქვს და ყოველ წუთში მზადდავარ რომ ავიცრა. არა მარტო მე, ჩემი ოჯახის წევრებიც. ყველას გვინდა აცრა. ვერ გავიკეთებ. ალერგიული ვარ და მეშინია. გავიკეთებ კი. გავიკეთებ ისე ვარ შეშინებული რომ ჯერა და მწამს. ფაიზერი უფრო რა ვიცი, ჩემი უფრო კარგი მგონია ხა. მე ექიმი არა ვარ და ისა, მაგრამ რატომღაც ეგა მგონია უფრო შეძარებით კარგი რა ვიცი. არა 73 წლისავა ყველაფერი მტკივა, რო გავიკეთო რო მოუკვდე. იქნება იგრე რა უკვდები. ვერა. აუცილებლად გავეკეთე. საყოველთაოა და აუცილებელია ეს ჯანმრთელობის განმარტო პირადად ჩემთვის, მოსახლეობისთვის. მე ალერგიული ვარ და თანასაკოვანიც ვარ, რავი, რა აღარ მაწუხებს. გულზე სტენდირება მაგ და აბა რა ვიცი, ეუ გადავწყვით რა ვიცი. მეცილად რა მე მგონი თუ გადავწყვით, ღმერთს უნდა მივიენდო. Ну, ацра ауцлебелия пандемиас рамден дантаребас рамденат შეუწყობს ხელს ბოლომდე ვერ გეტყვით, მაგრამ ну ауцлебелობას ხო არ შეიძლება რა. თუ კი მთელი მსოფლიო ამას მისდევს, ქართულია გამონაკლისი მხოლოდ ქართველები ვიყოთ.